Telekompaniya jihaz etirşi. Tveşi orger. Ovel meore kviras. Psikologis saati. Filosofiis akademiuri doktori. Psikologiis pedagogi. Ote Çikobava, teleekranebtan itzvebs qvelas asakis ganurchevlad. Telekakvetilebis saintereso temebze. Kuradgeba, mexsiereba. Temperamenti. Zili da sizmari. Otkhovnileba. Siqvarulis psikologiya. Suliereba. Tsxovrebis azri. Emotsiya. Nebis qopa. Silamazis psikologiya da sva tsxovrebis euli sakitxebi. Gadatsenashi psikologis saati. Mogesalmebit tsirkas maqulebulebo. Televiziya jihashi organizdeba akhali gadatsema, romsats kvia psikologis saati. Gadatsemis autsileblobva gamotsveulia misi praktikuli nishnelobit. Jer erti sakutari psikhikis tsodna, svastan urtiertobis tsodna. Moklet adamiani tavisi bunebit aris psikhika, esa misi tsnobiereba da rotsa chven მაზე გვექნება წარმოდგენა ცოდნა ეს ჩვენ გარკვეულწილად დაგვეხმარება სწავლაში, შრომაში, ურთიერთობაში და ცხოვრებისეულ სხვა საკითხებში. ახლა ჩვენი გადაცემის კონკრეტული მიზანია დავეხმაროთ მოსწავლეებს. განსაკუთრებით ლაპარაკია უფროს კლასელებზე, ეს არის მერვე, მეცხრე და შემდგომი კლასები. რაც შეეხება მასწავლებლებს, მათ ეს საკითხები ცხადია იციან. Tatuma დაიბადება ცურვილი დიალოგის დახმარების თავიანთი გამოცდილების გაზიარებით ჩვენი გადაცემა ტელევიზია მზად არის ერთობლივად ვიმუშაოთ რაც ალბათ საქმეს უფრო წააგდება ახლა რა თემატიკა იქნება ჩვენი გადაცემებში რა საკითხები გაშუქდება ახლა ჩვენმა გეგმა მაგრამ შეიძლება შეიცვალოს პრაქტიკული რჩევებით საკითხების დაყენებით და ასე შემდეგ ჩვენ შეძლებს დაგვარად მეცდებით რომ უპასუხოთ ამ პრობლემურ საკითხებს გავაშუქოთ ისინი. ახლა კი ჩვენი გეგმა ასეთია რომ აი სკოლაში ძალიან აქტუალურია საკითხი ყურადღების საკითხი. ასე ამბობენ მაგალითად რომ აი გამოკითხეს მოსწავლეები და 84%-მა ეს ძალიან ძიხაში არა ეს სხვაგან მოხდა სხვა ქვეყანაში 84%-მა უპასუხა რომ სწავლის სიძნელე არის მოსწავლეების თვითონ მოსწავლეებმა უპასუხეს ყურადღების დეფიციტი რომ მათ უჭირთ ყურადღების კონცენტრაცია გარდა ამისა ჩვენ ყველანი ვგრძნობთ იმას რომ საერთოდ სკოლაში ეს ყოველთვის ასე იყო დღესაც ასეა ყურადღება თამაშობს ძალიან დიდ როლს და თვითონ ყურადღებისადმი ყურადღება არის ნაკლები მე გულისხმობ იმას რომ ყურადღებასაც აღზდა უნდა ეს არ არის ყველაფერი ისე რომ აი თანდაყოლილი ქონდეს ადამიანს ფსიქიკური ყველაფერი არის ჩამოყალიბების პროცესში შეიძლება ჩვენ გენეტიკურად რაღაც მივიღეთ მაგრამ შემდეგ ძირითადი არის მისი აღზდა ჩამოყალიბება განვითარება და ასე შემდეგ ასე რომ ჩვენ დავიწყებთ ჩვენს გადაცემას დღეს ყურადღებით შემდეგი გადაცემა იქნება მეხსიერებაზე ტემპერამენტზე ნებისყოფაზე ემოციაზე და ასე შემდეგ ესე იგი საკითხები იქნება რაც რომელიც დაკავშირებულია ჩვენს ფსიქიკასთან ანუ ჩვენს ცნობიერებასთან ჩვენი ცნობიერება კი მოიცავს რა ჩამოთვალე ამ საკითხებს და ამის გარდა ეს არის მოთხოვნილება ეს არის კიდევ ბევრია ისეთი ფსიქიკური რომელიც მნიშვნელოვანია თვითონ სწავლის პროცესში შრომის პროცესში და ასე შემდეგ ასე რომ დღეს ჩვენ შევჩერდებით ყურადღებაზე ეს არ არის შემთხვევითი რადგან ყურადღებით იწყება ყველაფერი ყურადღებით ის რაც ყურადღება არ არის არ შრომა არ სწავლა არ საქმეა არც ურთიერთობა ახლა რა გეგმით გავაშუქებთ ჩვენ ამ საკითხს რა გეგმით პირველი ნაწილი იქნება თეორიული რადგანაც თუ არ გვეცოდინება ყურადღება რა არის პრაქტიკულ ნაწილს აზრი არ აქვს მეორე ნაწილი იქნება პრაქტიკული როგორ აღზარდო ჩვენი ყურადღება რა შეუძლიათ მასწავლებლებს რა შეუძლიათ მშობლებს რა შეუძლიათ თვითონ მოსწავლეს და ასე შემდეგ ასე რომ პირველი კითხვა იქნება რა მნიშვნელობა აქვს საერთოდ
ყურადღება და ყურადღება სწავლაში და როგორ აფასებენ მას დიდი ადამიანები, აი ესეთი ადამიანები როგორიც მაგალითად უშინსკია, დარვინია, კიუვე, ქიმიკოსი, სტანისლავსკი, დიდი ხელოვანი, აი როგორ აფასებენ ისინი ყურადღებას. აი დარვინი იტყვის, რომ მე ჩვეულებრივ ადამიანებს ჯობი ვარო ერთი რამით. აი რასაც ისინი ვერ ამჩნევენ, მე მას ვამჩნევო. კიუვე იტყვის, გენიალობა ეს არისო ყურადღება. ყურადღების სხვა სახელიც არსებობს უბრალოდ. ყურადღება არის გონიერება. ეს არის მთელი შემოქმედებითი ძალების, ფიზიკური და სულიერი ძალების მობილიზება. სხვანაირად წარმატება არ მოვა. იქ სადაც არ არის ყურადღება, წარმატებაზე ლაპარაკი ზედმეტია და ამისი მაგალითები ალბათ არ არის ძნელი მოსატანი. ახლა რა არის თვითონ ყურადღება? ყურადღებას მიიჩნევენ ცნობიერების სინონიმად. აი მე ვაქციეთ ყურადღება, ცნობიერებას მე ვხმარობ აზროვნების მნიშვნელობით და მიაჩნიათ, რომ ცნობიერება და ყურადღება არის სინონიმი, მაგრამ ეს არ არის ფლაც სწორი, იმიტომ რომ ცნობიერება უფრო ფართე ცნებაა. ცნობიერებაში არის კიდევ ისეთი გამღიზიანებლები, რომელსაც ყურადღება არ ეხება. ყურადღება არის ცნობიერების ყველაზე აქტიური, ყველაზე ნათელი მხარე. რას ნიშნავს ეს? აი ყველაფერი რაც შედის ჩვენ ცნობიერებაში, ანუ სულიერებაში, ანუ აზროვნებაში, შედის მხოლოდ და მხოლოდ ყურადღების დახმარებით. თუ ჩვენ ყურადღება არ მივმართეთ რაღაც ობიექტზე, გარეგან გამხიზიანებელზე, ის არ შემოვა ჩვენ ცნობიერებაში. აი მაგალითად ჩვენ რაღაცას უსმენ, მაგრამ ყურადღება არა გვაქვს მასზე გამახვილებული. რაღაცას კითხულობთ, ვერ ხედავთ, არც გვესმის ის და ვერც ხედავთ. ესე იგი, მას სანქცია, ასე ვთქვა, უნდა მისცეს ყურადღება. ყურადღება არის ცნობიერების შევიწროება. აი მიაქციეთ ყურადღება, არის ცნობიერების შევიწროება ერთი მიმართულებით, ერთ საგანზე, ერთ ობიექტზე. დანარჩენიდან ხდება აბსტრაგირება. აი მაგალითად მე მივაქცე ყურადღებას, დავუშვათ ახლა რაღაც საგანს, ცხადია თუ მე მაქს მის მიმართ ნამდვილი ყურადღება, ნამდვილი ყურადღება ნიშნავს ინტენსივობის მაღალ ხარის. მაშინ ცხადია მე სხვა საგანზე ვერ გავამახვილებ ყურადღებას და ის არ შემოვა ჩემ ცნობიერებაში. აი ყურადღება რა არის, იცით? აი თვალის გულგა შეიძლება შევადაროთ. როცა რაღაც საგნის ნახვა გვინდა, ჩვენი გუგა უნდა ავამოძრავოთ და იმ საგანზე უნდა მივმართოთ. მაშინ შემოვა ის ჩვენ მხედველობაში. ასევეა ყურადღებაც. აი ყურადღებას როცა მივმართავთ საგანზე, ის შემოვა ჩვენ ცნობიერებაში. ყურადღების მოვალეობა ცნობიერებაში არსებული მასალის განათება. ამიტომ მას ხშირად ადარებენ ნათურას. აი ნათურა სიბნელეში. თუ ნათურით არ შეხვედი სიბნელეში და სადაც მიმართავ იმ ნათურას, იქ ნახავ ყველაფერს. ასევეა სადაც მიმართავ ცნობიერების რომელ ნაწილში, აი ჩვენ ცნობიერებაზე მრავალი გამღიზიანებელი მოქმედებს. მაგრამ ჩვენ ვაფიქსირებთ იმ გამღიზიანებელს, რომელზედაც ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ. ყურადღებას ვამახვილებთ. ესე იგი ყურადღება, აი კიდევ მინდა ვთქვა, რომ ყურადღება არის მიმართული არარსებულ საგანზე. აი ჯერ ცნობიერებაში არ არის რაღაც საგანი და ჩვენ მისგან მივმართავთ ყურადღებას და შემოგვაქვს ის ცნობიერებაში. აი ცნობიერება არის გასაღები, გასაღები იმისა, რომ ცნობიერება ჩვენი დაიტვირთოს. აი ყურადღება არის იმის გასაღები, რომ ჩვენი ცნობიერება დაიტვირთოს. თუ არადა ჩვენი ცნობიერება იქნება ძალიან ხარები და ძალიან ბუნდოვანი, ძალიან ბუნდოვანი. აი დავუშვათ, არსებობს ყურადღების სხვადასხვა ავადმყოფობა, არსებობს. როცა ყურადღება ქვეითდება, მაშინ ჩვენ ცნობიერება ჩვენ ვერ ვანათებთ ვერაფერს და აი გვაქვს გაფანტული ცნობიერება, გაფანტული ცნობიერება. ანუ ეს შედეგია გაფანტული ყურადღების. რას ნიშნავს ეს? გაფანტული ყურადღება ნიშნავს იმას, რომ აი მაგალითად ნიუტონზე იტყოდნენ ასეთ რამეს, რომ საათი ჩააგდო ჭურჭელში, ხარშავს, ხოლო კვერცხი ხელში უკავია. ეს შედეგი იყო გაფანტული ყურადღების, მაგრამ ეს გამოწვეული იყო იმით, რომ მისი მთელი ყურადღება იყო კონცენტრირებული ერთ საგანზე.
ის იტყვის, რომ მე 9 წელიწადია ამაზე ფიქრით წვებოდი, ამაზე ფიქრით დგებოდიო მისთვის სხვა არაფერი არ არსებობდა. აი ქუჩაში ჩაგივლის ადამიანი და თვალებში გიყურებს და არ გესალმება. ფიქრობ რა მოხდა? არაფერი არ მოხდა, ის სხვაზე ფიქრობს და დაკავებულია იმით, რომ მას აქ ამ დროს გაფანტული ყურადღება და ის შე ვერ ხედავს. ვერ ხედავს იმის გამო, რომ ის დაკავებულია რაღაცით. მაგრამ არსებობს ავანტყოფური გაფანტულობა. როცა არაფრით არაა ცნობიერება დაკავებული ყურადღება ჩვენი დაკავებული და ვერ აფიქსირებს ერთ საგანზე ყურადღებას. რატომ? იმიტომ რომ ყურადღების საფუძველი არის ცენტრალური ნერვული სისტემა. ანუ ტვინის დიდი ნახევარსფერო, ასე უწოდებენ მას ფიზიოლოგები. როგორიცა გაქვს შენ ცენტრალური ნერვული სისტემა, ისედი გაქვს ყურადღება. ეს ზოგადი ნათქვამია. გენეტიკურად შენ ხარ კოდირებული, მაგრამ შემდეგ შენ მას ცვლი. შენ შეიძლება დიდი ნიჭი, ზოგჯერ ადამიანს არ აქვს უმრავლესობას დიდი ნიჭი იშვიათია. მაგრამ თუ შენ ყურადღების უნარი გაქვს, უკვე თავისთავად შენ ხარ ნიჭიერი. აი ყურადღებაზე უფრო დიდი ნიჭი, როგორც იტყვი, აი შრომაზე უფრო დიდი ნიჭი ხომ არ არსებობს? აი ერთ პიროვნებაზე ფსიქოლოგი გუზნაძე მიკითხა, რომ როგორი სტუდენტიაო და დიდი არაფერიო ნიჭითო, მაგრამ ძალიან შრომის მოყვარე არიო და ამაზე დიდი ნიჭი არ არსებობსო? უზნაძემ უპასუხა, იმის არ იყოს. ყურადღებაზე უფრო დიდი ნიჭი არ არსებობს. ყოველი პიროვნება მიაღწევს თავის სფეროში წარმატებას, თუ მას აქვს ყურადღების კონცენტრირების უნარი. აი უბრალოდ აიღეთ თქვენ დურგალი, რამდენი ყურადღება სჭირდება დურგალს, რამდენი ყურადღება სჭირდება ფრინავს. აი სპეციალური ტესტირებები ტარდება, დაუშვათ ფრინავს ღებულობენ. არის ისეთი დარგები, რომელსაც განსაკუთრებული ყურადღება სჭირდება, რომი არ შეიძლება ყურადღება არ ქონდეს, ვერ მიაღწევ და აი მოხდება რაღაცა ცუდი და ამ დროს გამოჩნდება შენი უნარი. ესე იგი რა ხდება, იცით? აი ჩვენი ყურადღება უნდა მართოთ. აი ჩვენ უნდა ქონდეს ძალაუფლება ყურადღებაზე. ერთმა დიდმა ფსიქოლოგმა იხმარა ასეთი ფრაზა, რომ თუ ჩვენ ყურადღების უნარით ვზრდითო ახალგაზრდას, ესე იგი მას ჩვენ ვზრდითო კარიერისათვის, წარმატებისათვის და ის თავის ვნედებს შეებრძოლება და დაამარცხებს. ამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ყურადღებას. ამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს. ახლა ყურადღების შინაარსი სხვადასხვაა. რაზეა ეს დამოკიდებული? შინაარსია ლაპარაკი. ცნობიერებაში სხვადასხვა გამღიზიანებელი იყრის თავს. ეს არის ინტელექტი, ეს არის ემოცია, ეს არის ჩვენი მოტორული ან ქცევითი მოქმედებები. აი ყველაფერ ამაზე არის პასუხის მგებელი ყურადღება. მანეც ყველა უნდა გააცნობიეროს. თუ ჩვენ ისე ვაზრუნებთ ყურადღების გარეშე, ეს იქნება, იცით, როგორი აზროვნება იქნება? აი გაფანტული აზროვნება, არაკონკრეტული აზროვნება. გაფანტული აზროვნებაა, როცა შენ ცენტრალური ნერვული სისტემაში რა ხდება ამ დროს? აღზნება და დამოხრუჭება შერაცვლის ერთმანეთს. სუსტი აღზნება გაქვს, სუსტი დამოხრუჭება გაქვს და ამიტომ ხდება, რომ შენი ცნობიერება ვერ ჩერდება ერთ ადგილას, სიმყარე არ აქვს. არ შეგიძლია ერთზე გაამახვილო, იმ წუთში დაიღლები. აი ეს არის გაფანტულობის მიზეზი და გარკვეულწილად ეს ამას შეიძლება სპეციალური ვარჯიში ყურადღება, როგორც საერთო თლიანად ყურადღებას. ახლა ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, რომ აი ფსიქიკურია მაგალითად მეხსიერება, ფსიქიკური აზროვნება, ტემპერამენტი, ესენი დამოუკიდებლად არსებობენ როგორც ფსიქიკურები. აი შეიძლება მეხსიერება თუ დაგიქვეით და მიდიხარ ექიმთან და გიწერ სამას. თუ ლოგიკური აზროვნება დაგერღვა, ლოგიკური აზროვნება, შენ ნევროპათოლოგები მოგცემენ რაღაც ამას, დაგეხმარებიან და ასე შემდეგ. მაგრამ თუ ყურადღებაში გიჭირს, აქ ვერამიერ დაგეხმარება საკუთარი თავის გარდა. რაზეა ლაპარაკ? რატო? იმიტომ რომ ყურადღებას არ აქვს ავტონომიური არსება, ის დამოუკიდებლად არ არსებობს. ის არის ფსიქიკურის ნიშანი. ანუ ის არის ფსიქიკურის დახასიათება. ის ახლავს აზროვნებას, ახმას, წარმოდგენას, ყველაფერს ახლავს და თვითონ დამოუკიდებლად არ არსებობს. ის დაკავშირი, ის არის მთლიანი პიროვნების თვისება. მთლიანი პიროვნება, ის არის პიროვნების აქტივობის გამოვლენა. მთლიანი პიროვნების, აი მაგალითად
ამას ადასტურებს, როცა შენ რაღაცას კითხულობ და თუ ყურადღებით კითხულობ, აი რომ მოვიდეს იმენა და დააკაკუნოს, შენ მას ვერ გაიგებ. ხმალენ ხმას ვერ გაიგებ კაკუნის, იმიტომ რომ შენი ყურადღება ამით არის დაკავებული. ეს რას ნიშნავს? ხლიანი პიროვნებაა დაკავებული აი ამ კითხვით. თლიან პიროვნებაში იგულისხმება შენი ცნობიერება. პიროვნება არის შენი ცნობიერება. სხვა დანარჩენი სხეული მას სხვა ფუნქციები აქვს, სხვა ბიოლოგიური ფუნქციები, მაგრამ რაც სულიერებასთან, ფსიქიკასთან არის დაკავშირებული, ყველაფერი ხდება ცნობიერებაში. ახლა რა ფუნქციები აქვს ყურადღებას? აი რა უნდა გააკეთოს მან, რა უნდა გააკეთოს? აი პირველი ის უნდა გააკეთოს, რომ აი ასეთი დებულება აქვს ფსიქოლოგებს, რომ ეს არისო ფსიქიკური უნარი. მიაქციეთ ყურადღება, ფსიქიკური უნარი. ესე იგი, ცალკე ფსიქიკური კი არ არის, ავტონომიური კი არ არის, როგორც მეხსიერება, არამედ უნარია, მთლიანად პიროვნებაზე ფსიქიკურის უნარია ნათლად აღიქვა საგან. აი თუ ყურადღებას არ ამახვილებ, დაუშვათ, ახლა შემოვიდა პიროვნება და შენ გეკითხებიან შემდეგ, აი როგორი ჩაცმული იყო, რა ეცვა, რანაირი პიროვნება, თუ შენ ნათლად ახმის უნარი არ აქვს, შენ ძალიან ღარიულად წარმოადგენ იმ პიროვნებას. ვერ შენიშნავ რაღაცებს. ისე ეს ყურადღება უნდა გააკეთოს. ახლა შენ გინდა რაღაცის გაგება. 10 ჯერ წაიკითხე, 20 ჯერ წაიკითხე, ხანდახან იციან მოსავლეებმა, რომ აი ამდენი ხანი მკითხულობდი, იმას რა მნიშვნელობა აქვს, რამდენი ხანი მკითხულობდი? მთავარია ყურადღებით მკითხულობდი თუ არა. აი ყურადღება გასაღები გაგების. აი ძალიან რა ჩაუღმავდები და ყველაფრისგან გამოეთიშები და კონცენტრირებას მასზე მოახდენ, ის გაგების უცილობელი პირობაა. გაგების სადაც აზრია, იქ არის ყურადღება. აი მიაქციეთ, სადაც გონიერება, იქ არის ყურადღება. ესენი ცალცალკე არ არის, არ შენი აზროვნება ყურადღების გარეშე, არ შენი გონიერება და არ შენი ნიჭიერება. ეს ყველაფერი არის როგორც სარიელი მატარებელი, წავიდე სარიელი ლიანდაგზე, აი ისეთია, თუ მას ყურადღება არ ახლავს. ყურადღება არ ახლავს. ახლა კიდევ რა უნდა გააკეთოს ცნობიერება? აი რა ფუნქციები უნდა შეასრულოს ცნობიერება? აი ასეთი ფუნქციები უნდა შეასრულოს. აი ქცევა, მან უნდა აკონტროლოს შენი ქცევა. თუ ყურადღების გარეშე გადადიხარ ქუჩაში, ყურადღების გარეშე ელაპარაკები ამხანაგს, ყურადღების გარეშე მოქმედებ, ესე იგი მაშინ შენი ქცევა არის არაკონტროლირებადი, ის ყურადღების გარეშეა დარჩენილი და ძალიან დიდია შანსი, რომ რამე ხიფათსაც კი გადაეყარო. ასე რომ ყურადღება არეგულირებს ჩვენს მოქმედებასაც. აი ორიენტაცია გარე. აი შენ როგორი ორიენტაციის უნარი გააქვს? აი ზოგიერთზე იტყვიან, რომ აი გეოგრაფიას თუ კარგად სწავლობს, ესე იგი მას აქვს რაღაც მეხსიერების კარგი ნიშანი. ისე ყურადღებაზე ალაპარაკი, ისე ყურადღება განსაზღვრავს მას. აი მაგალითად არის ასეთი, ფსიქოლოგიაში მოყავთ ასეთი მაგალითი, რომ აი ტყეში შევიდეს, უსიერ ტყეში ევროპელი და შევიდეს იქ, აი ტომები ახლა კიდევ დარჩენილი პირველყოფილი ტომები, აი წარმოიდგინე თქვენ, რომ მათ უკეთესი ყურადღება აქვთ, ვინემ ევროპელებს. ისინი გამოდიან იქიდან, ევროპელი ვერ გამოვა. რატო? იმიტომ რომ ის ვერ იმახსოვრებს, ორიენტაციის უნარი ნაკლები აქვს. პირველყოფილი ადამიანი იმახსოვრებს ყველა ბუჩქს, მას აქვს კინეტიკური მეხსიერება, ყველა ბუჩქს, ყველა ქვას, ყველა ჯირკს, აი ყველაფერს იმახსოვრებს, როგორც ფოტოგრაფი. ევროპელს ამის უნარი არ აქვს. ესე იგი, იმის თქმა მინდა, რომ აი ყურადღება განსაზღვრა, ამიტომ სანადიროდ მაგალითად მონადირე ტომები არსებობენ და არ წაიყვანენ 10-12 წლამდე ასაკის მოსავლეებს, ბავშვებს. რატო? იმიტომ რომ მათ ჯერ კიდევ არ აქვს ყურადღება, ეს ასაკობრივია ყურადღების განვითარება და რა წაიყვან, შეიძლება ის დაიკარგოს იქ და რაღაც ხიფათს გადაეყაროს. ასე რომ ყურადღება არის ორიენტაციის, აი ყურადღება ამცირებს რეაქციის დროს. აი რეალ პასუხი, რეაქცია ადამიანის ისევ დამოკიდებულია ყურადღებაზე.